My first impression of Tsinandali is seeing people enjoying the classical music, and this make me feeling like, wow, there's a big future of classical music. Even the audience can get very close to the biggest stars in the world. They can have breakfast together, they can ask the very serious questions. I think if you like music, it's really a place to be, or not to be, to be. ეს არის არაჩვეულებრივი ფესტივალი, ყოველთვის დიდი სიამოვნებით ჩამოვდივართ, ყოველთვის ვცდილობთ, რომ განსხვავებული, განსაკუთრებული პროგრამა ჩამოვიტანოთ აქ, როგორც ძველი კლასიკური პროგრამის ცეკვები, ასევე იყო ბოლო წლებში დადგმული კომპოზიციები და ესეთი მთლიანი ჩვენი, ესე ვთქვათ, 80 წლის გამოცდილება ჩამოვიტანეთ წელს ფესტივალზე. მთლიანობაში, რაც ხდება წინანდალში, ეს ფესტივალი არის ერთიანი. კლასიკური მუსიკა, რომელიც არის მართლა ვირტუოზულად შესრულებული და ესეთივე ვირტუოზულად შესრულებული კლასიკური ფოლკლორული ქართული ცეკვა. რაც ნიშნავს იმას, რომ ეს დონე კლასიკა ჩვენ ფოლკლორთან ერთ სიხშირეზე დგას.